Vini iqnen tkveni mshoblebi, zogjer profesiyas ganapirobebs ojakhi, an natesavta tsre, nu mshobeli mosamtsakure iqo ojakhis marchenali mama. Marchenali iqo mama. Zmebi mqavda romlebi tsotskhlebi agar arian ekhla. Imat araperi kavshiri ar kondat ise titon nichit. Ar iqnen akhlo khelovnebasta. Magra me mqavda akhlo natesavebi. Ძალიან ნიჭიერი ხალხი, ალექსანდრე წუწუნავა, შეთანიშნავი მსახიობი ცეცილია წუწუნავა, დამისი ეველინა წუწუნავა, რეჟისორი, აქტიორი ალექსანდრე თაყაიშვილი. Მე კიდე ბედნიერი ვარ იმით, რომ მამაჩემის ბიძაშვილი იყო ექვთიმე თაყაიშვილი. Და აი, ყოველ საღამოს ჩვენ ოჯახში სტუმრებად იყვნენ ეს მსახიობები. Მე პატარა ვიყავი და ძილი არ მინდოდა. Სულ მათ შევცქეროდი და უსმენდი, ალბათ ამან განაპირობა. Უნდა გითხრათ, რომ მსახიობი იბადება და არ კეთდება. მსახიობის პროფესიას აქვს მაინც თავისი რაღაც განსაკუთრებული სპეციფიკა, თავისი სირთულეები. Აი ამ შესახებ გითხრათ, რომ შორიდან ეს პროფესია ადვილი და მხიარული ჩანს. Და ამ დროს ურთულესი პროფესიაა ეს, რომელიც მოითხოვს დიდ შრომას, ზომიერებას, დიდ ჭკუას და გემოვნებას. Ამ პროფესიის ადამიანები მეტად ჩანან, იცით, მაგრამ მათ კარგად იცნობს ყველა. Ამიტომ მსახიობს პასუხის მგებლობის გრძნობად მეტი უნდა ჰქონდეს ცხოვრებაში, რაც აკვირველია. Ესე იგი, ანალიზს უკეთებდეს ყოველ თავის ყოფით ნაბიჯს. Როგორ ისხამენ ფერხორც თქვენი გმირები? Ესე იგი, მათ მიღმა კონკრეტული ადამიანები დგანან თუ აი ის გმირები, რომლებიც ჩვენ გვინახავს, თქვენი ფანტაზიის შვილები არიან? აა, უნდა გითხრათ, რომ ცხოვრებაში ათასგვარ ადამიანებს შეხვდები. Ისინი თავიანთი თვისებებით შემოდიან ცნობიერობაში. Და აი შემდეგ ეს მოგონებები ამ ადამიანებზე ხორც ისხამენ ჩემს გმირებში. პიესას რომ წავიკითხავ, მხოლოდ ის ვიცი, ვინ არის შემი გმირი, რა ქვია, რამდენი წლისა, რა მოვალეობას ასრულებს პიესაში. ეს გმირი შემდეგ მეთანდათან მავიწყდება. ეს პერიოდი ჩვეულებრივად ცხოვრობ, მოქმედობ, როლზე არ ფიქრობ, მაგრამ გადის დრო და მე თვითონ გრძნობ, რომ თითქოს სხვაგვარად ვიწყებ სიარულს, მოძრაობას, თითქოს ეს ხელების სხვისია, მანერებით სხვისია. Რა ხდება? გმირი ნელ-ნელა შემოდის ჩემში. Თუ ეს მუშაობა აქ უდიდეს როლს თამაშობს, მე მგონი ქვეცნობიერება. Ამის შემდეგ მე მიადვილდება გრიმი და პირველსავე წარმოდგენას იბადება სახე. და შემდეგ იგი იხვეწება ალბათ შემდგომ წარმოდგენებში. ბებია რომ ვითამაშე, იმ ბებიას არ ვგავდი ცხოვრებაში რომ ვიყავი. აქ მე მგონია დიდი გავლენა იქონია ჩემმა ბებიამ. აქაც ბავშვობის მოგონებებმა იჩინა თავი. აი თქვენ რომ დაგბრუნებოდათ ქალბატონ სესილია თქვენი სიყმაწვილე, რას შეასწორებდით თქვენს შემოქმედებით ბიოგრაფიაში? რას შევასწორებდი? Ბევრ როლებს ვითამაშებ. ესე იგი, ბევრზე ვარ სამბობდით, არა? Да. Упро мет сихарус მოუტანდი ჩემ ხალხს, ჩემ აყურებელს, მაგრამ სამწუხარო ცხოვრება ისე მოეწყო, რომ ვერ შევძელი მთელი სიცოცხლე შემეწირა ხელოვნებისათვის. საინტერესოა, რას იტყოდით თქვენს პარტნიორებზე? პარტნიორი უნდა მხედავდეს, მისმენდეს და თვალებში მიყურებდეს. იცოდეს რა მაცვია, რაც ვეკითხები. ხშირად ეს თვისება თუ არა აქვს აქტიორს, იბნევი და სივრცეში ლაპარაკობ სადღაც. სადაშორის ბევრ ნიჭიერ მსახიობს ჰქონდა ეს თვისება, რომ თვალებში არ გიყურებდა, სადღაც მაღლა იყურებოდა და ეს ვეძებდი ფოკუსს, რომ მომხვედროდა მისი თვალები. ხომ ვერ გვეტყოდით და ვერ გაიხსენებდით ერთ ყველაზე ბედნიერ დღეს და ერთ უმძიმეს დღეს თქვენ შემოქმედებით ბიოგრაფიაში? ყველაზე ბედნიერი დღე მქონდა ბავშვი, როდესაც მე ვითამაშე ელისაბედი ვილიამ სტიუარტში, იმიტომ რომ ამ ახალგაზრდობას ძალიან მიყვარდა ეს სახე. და უცნობობდით რომ გეთამაშეთ? უცნობობდი რომ მეთამაშე და ვითამაშე კიდეც და
ყველაზე უბედური და საშველი დღე იყო, როცა მარჯანიშვილმა შემიყვანა ვერიკოს მაგივრად ივდიჩი ურიელა კოსტაში. Აი ეს იყო დიდი უბედურება, იმიტომ რომ ისეთი წარმოდგენა იყო ეს, რომ ვერ შევედი ამ წარმოდგენაზე. Თქვენ უდავოდ გრძნობთ, ქალბატონო სესილია, დიდ სიყვარულს ჩვენი მაყურებლებისაგან. Მე მიყვარს ჩვენი მაყურებელი, მაგრამ მათ შორისაც არის განსხვავება დიდი. Ხანდახან მაყურებელი ვერ აღითქმის რა ხდება სცენაზე და მხოლოდ გასართობად მოდის თეატრში. Აი ეს გასართობად რომ მოდის თეატრში, ის მაყურებელი მე არ მიყვარს. Თქვენ არასოდეს უშუალო კავშირი არ ქონიათ ალბათ თეატრალურ ინსტიტუტის სტუდენტებთან, არა? არასოდეს არ. არადროს. რას ურჩევდით მას? აა, უარი თქვა სამ პროფესიაზე. ვინაიდან ჩვენ ახალგაზრდებს ეს პროფესია იოლი გონია. Და თუ უნარი აქვთ შრომის, აქვთ ნიჭი და გამძლეობა, მაშინ მე ურჩევდი, რომ შესულიყო თეატრალურ ინსტიტუტში. ქალბატონ სესილია, თქვენ ჩვენი ქალაქის საპატიო მოქალაქე ბრძანდებით. რა სიტყვით საინტერესოა თანამედროვე ქალზე? უსურვებ ქართველ ქალს ოჯახის სიმტკიცეს, შვილების დღეგრძელობას და გამრავლებას.